მოძრავებს, არაფერი პრობლემა არ შეექმნება. ერთადერთი რაც პრობლემა აქვს თვითონზეც, ისე თავის დროზე დიზელი როცა თავისი ძრავს აკეთებდა პირველად, ეგ იყო გათვლილი ზუსტად მცენარეულ ზეთებს. მერე უკვე ისტორიულად შეიცვალა და ჩვენ ნავთობიდან დამზადებულ დიზელს ვიყენებთ, თუმცა ახლა ნელ-ნელა უბრუნდებით უფრო ეკოლოგიურ ბიოდიზელს. ერთადერთი პრობლემა რაც აქვს, რომ რატომ არ შეიძლება პირდაპირ ზეთის გამოყენება დიზელის ძრავებში, ის არის, რომ მცენარეული ზეთის სიბლანტე არის საკმაოდ მაღალი. ამიტომ ხშირად მოუწევს თქვათ ფილტრების გამოცვლა მანქანაში. და ამის გამო ზეთისგან მზადდება ბიოდიზელი. რომ გაჩვენოთ ეს ცოტა. ტექნოლოგიურად, თეორიულად ეს საკმაოდ მარტივი ტექნოლოგია არის. უნდა ავიღოთ ზეთი, დავუმატოთ ნებისმიერი სპირტი და ქვევით ჩამოილექება ესეთი გრძელი მოლეკულები, რომელიც აძლევენ სიბლანტეს ზეთს. ეს იქნება გლიცერინი, საპონი იგივე, და ზევით რაც დარჩება, ეს იქნება ბიოდიზელი. ბიოდიზელი ორივე გლიცერინიც და ბიოდიზელი გასაგებია გამოიყენება ძრავებში, გლიცერინისგან კეთდება საპონი და ვთქვათ ჩვენ დღეს ყიდით კომპანიებზე, რომელიც ამზადებენ ვოშინგ ნაიმებში მანქანების სარეცხი ნივთიერებს და იქ უკვე იყენებენ. ამის გარდა და ალბათ ყველას უნახია ესეთი ლამაზი ისენი ფოტოები და თუ ვთქვათ ევროპაში ყოფილ ხართ, ყველგან მინდვრებზე ჩანს ეს, იმიტომ რომ ეს არის კანოლა ან რაფსი. ზესუმზირა და სიმინდი უფრო გამოიყენება საკვებად, ამიტომ არის ერთი 30-40 წლის წინ კანადაში კანოლა არის კანადიან ოილ, ესე ვთქვათ, გამოიყვანეს ახალი ცენარე, რაფსი, კანოლა. და ეს კანოლა არის კომბოსტოს, ესე ვთქვათ, ნათესავი. იგი იძლევა ძალიან ბევრი ზეთს, ვთქვათ, გექტარიდან როცა არის დიდი რაოდენობის ლაპარაკი, ამიტომ ყველგან გამოიყენება, ვთქვათ, ამ ცენარესგან, აი კიდე ლამაზე ფოტოებს გაჩვენებთ, აი ამ ცენარეებისგან გამოიყენება კეთდება ბიოდიზელი. ამის გარდა ბიოდიზელი მზადდება, ესე ვთქვათ, მეორადი ზეთიდან, ინგლისურად არის used cooking oil, უკო. უკო არის ის, რაც რჩება, ვთქვათ, რესტორანში ან სახლში ზეთზე როცა ვწვავთ. მაგისგან მე ის ზეთი, ალბათ იცით, რომ ბევრჯერ გამოყენება, ვთქვათ, იმისი მცენარეული ზეთის არ შეიძლება, იმიტომ რომ მაგაში იქმნება ძალიან ბევრი კანცეროგენები. ისე ზეთი ცხელდება სადაც 200 გრადუსამდე და იქ წარმოიშვება ძალიან მავნე ნივთიერებები, რომელიც ძალიან კანცეროგენული, იწვევენ სიმსიმის განვითარებას, არიან მუტაგენები, იმიტომ გენეტიკური დაავადების განვითარებას. და ამიტომ მაგის, ვთქვათ, ამ უკოს ვთქვათ, წყალშიც გადაღვრაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ეგში შედის ნიადაგში და აბინძურებს ნიადაგს. და მაგის ხდება უტილიზაცია. უტილიზაცია ხდება იგივე ტექნოლოგიით, რაც არის ბიოდიზელის ჩვეულებრივი ზეთისგან წარმოება ბიოდიზელი. იგივე ტექნოლოგიით ხდება ამ უკოს უტილიზაცია და უკოსგან ჩვენ ვამზადებთ, ვთქვათ, საქართველოში ჩვენ მოვიხმართ უკოს, რესტორნებიდან ვაგროვებთ ამ მეორადი ზეთს და იქიდან უკვე ვამზადებთ ბიოდიზელს. ჩვენ როცა დავიწყეთ ეს იდეა, როცა გაგვიჩნდა ეს იდეა პროექტი, რომ აგვეშენებინა აქ ქარხანა ბიოდიზელის, ზუსტად მაგაზე ფიქრობდით, რომ ეს უკო ალბათ იღურება სადღაც წყალში და ეს მავნე არის ეკოლოგიისთვის,
და ამიტომ დავიწყეთ ეს პროექტი. რეალობა, რომელსაც ჩვენ შევესწარით, აღმოჩნდა ბევრად ბევრად უფრო მძიმე და უარესი. აღმოჩნდა, რომ ამ უკოს ესეთ მეორად ზეც, რომ გაჩვენოთ ფოტოები, საკმაოდ საშენლად გამოიყურება, ნუ ყველას გინახიათ ალბათ ეს მეორად ზეთი როგორ გამოიყურება. დავაბრუნებ უკან ლამას ყვავილებზე, რადგან დღეს ვალენტინის დღე არის. აღმოჩნდა, რომ ეს უკო კი რესტორნები კი არ ღურიან, თქვა წყალში, რაც ისიც დაუშვებელია, მაყიდიან ფერმებს და მე ამ უკოთ იკვებება ჩიტიან ღორი და მე ეს კანცეროგენები შედის უკვე ცხოველის ორგანიზმში და მე ჩვენ როცა მივირთმევთ თქვა სახლში ან რესტორანში და გონია რომ ჩვენ მივირთმევთ ეკოლოგიურად სუფთა სოფლის ქათამს, რეალურად აღმოჩნდება რომ გაჟღენთილია კანცეროგენები. და მასშტაბიც რომ გესმოდეთ ამ პრობლემის, ჩვენ დღეისთვის ყოველწლიურად ვაგროვებთ 900 მილიონი ლიტრას ამ ნივთიერების. ეს ადრე ეს ნივთიერება ესე იყიდებოდა და გვიბრუნდებოდა და ზოგადად იწვევდა სერიოზულ დაავადებებს ჩვენ საზოგადოებაში. ისედაც ზოგადად რო ველაპარაკოთ, ვიცით რომ ეკოლოგიური სიტუაცია საქართველოში არ არის ჯანსაღი სამწუხაროდ და ძალიან ბევრი სტრეს ფაქტორია, რომელიც იწვევს პრობლემებს ჩვენ ჯანმრთელობას. და როცა ლაპარაკი ეკოლოგიაზე, რატომღაც სულ ყოველას ისეთი მიდგომა აქვს, რომ ეკოლოგია არის მარტო თქვა ისინი, რა ვიცი, ხეები დავრგათ და იმებს რაღაც ცხოველები გადავარჩინოთ და ასე შემდეგ. მაგრამ ეკოლოგია არის მარტო ეს გარემო, ეკოლოგია ასევე დიდი ეფექტს აკეთებს ჩვენზე და როცა ჩვენ ამ ჩვენი თქვათ ესე თქვა ცივილიზაციური ფაქტორებით ვქნით არაჯანსაღ სიტუაციას იგივე ქვეყანაში, ეს მეორე ეკოლოგიური ფაქტორები უარყოფითად უარყოფითი გავლენას აკეთებს ჩვენ ჯანმრთელობას და შედეგიც სამწუხაროდ ისეთია, რომ ეთქვათ რომ შევხედოთ საშუალო რამდენი ცხოვრობს ადამიანი საქართველოში, 74 წელია და ევროპას თუ შევადაროთ 10 წლით ნაკლები. და მე დარწმუნებული ვარ, არავინ უარს არ ეტყოდა იმაზე, რომ 10 წლით მეტი გვეცხოვრა. ფაქტიურად გამოდის, რომ ესეთი ბუნებრივია, ბევრი ფაქტორებია, შეიძლება თქვა არაჯანსაღი ეკონომიკა არის, სოციალური სიტუაცია არ არის კაი, მაგრამ არაჯანსაღი ეკოლოგიური სიტუაცია პირდაპირ ურტყავს ჩვენ ჯანმრთელობას. და თუ თქვა იქ რაღაცა მოვიწამლეთ და ეს უცბად ხედავთ, აი ესეთი ფაქტორები, როგორც არის, როცა უკო ხდებოდა ჩვენ კვებაში, ეს ფაქტორები უცბად არ მოქმედებს. ეს მთელი ცხოვრების განმავლობაში, 10 წლების განმავლობაში სტრესის ქვეშ აყენებს ჩვენ ორგანიზმს და მეორე სიმსიმე განვითარდება და ან სხვა დაავადებები. და ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი იყო, ჩვენ როცა დავიწყეთ ამ უკოს ესე ვთქვა შეგროვებას და წავაწყდეთ ამ პრობლემას, დავიწყეთ რესტორნებთან ჭიდრო ურთიერთობა, რომ აუხსენით, რომ ეს არის მიუღებელი, ეს არის და ძალიან ბევრი დაგვეთანხმა. დღეისთვის გვაქვს 6-ზე მეტი პარტნიორი რესტორანი, საიდანაც ჩვენ ვაგროვებთ უკოს და მე ვაწარმოებთ ბიოდიზელს. თუმცა სამწუხაროდ არის ზოგიერთი, რომელიც უარზე არიან და აგრძელებენ ამ მავნე პრაქტიკას. ზოგადად, როცა ჩვენ ვიწყებთ ეკოლოგიური ფაქტორებზე ლაპარაკს, ეს ძალიან პოპულარული თემაა და სულ ყველას ესმის, რომ ძალიან საჭირო არის და ყველა არის მომხრე. მაგრამ როცა მიდის უკვე რეალობამდე, ყოველთვის არის ესეთი განცდა და მიდგომა იმას, რომ იცით რა, დღეს ჩვენ ქვეყანაში აგე ხალხს პურისპული არ აქვს და რა დროს არის ეკოლოგიაზე ლაპარაკი. და მე მინდა ჩვენი ქარხნის ბიოდიზელ საქართველოს ქარხნის მაგალითზე გაჩვენოთ, როგორ ეკოლოგიური მიდგომა რამხელა დადებითი ეფექტებს იძლევა
ეკონომიკასთვის, ეკოლოგიისთვის, ჯანმრთელობისთვის და ყველაფრისთვის. ესე იგი, ჩვენ სადღაც 4 წლის წინ ავაშენეთ ეს ქარხანა, 4 თვეში ავაშენეთ, როცა მთელ საქართველოში არ იყო ადამიანი, რომელსაც ესმოდა, როგორ უნდა აწარმოოს ბიოდიზელი. აქ მე რომ გაჩვენეთ ეს, ვთქვათ, როგორ აწარმოო ტექნოლოგიური სქემა, ну, მარტივად გამოიყურება, მაგრამ როცა საწარმო საშენებ, იქ უკვე ხარისხი უნდა კონდეს, უკვე ხარისხი უნდა დაიცვა, ტექნოლოგია უნდა ჩამოაყალიბო და საკმაოდ ეს არ არის იოლი ქარხნის, ვთქვათ, მუშაობა და გაშვება, მაგრამ 4 თვეში ჩვენ შევძელით ქარხნის გაშვება და დღეისთვის ჩვენ ყავს ძალიან კაი გუნდი პროფესიონალების და ეგენი არიან ერთადერთი, ვისაც ესმის, როგორ აწარმოოს საქართველოში ბიოდიზელი. Ну, დავიწყებ ეკოლოგიური ეფექტებიდან, რაც არის მნიშვნელოვანი ბიოდიზელის წარმოებაში. ესე იგი, პირველი რაზეც, ну, ყოველთვის არის ლაპარაკი, რომ რატომ არის, თქვათ, უარყოფით ეს სტანდარტული საწვავების გამოყენება, თქვათ, დიზელი, бенზინი ან ქვანახშირი, იმიტომ რომ ეგენი უარესებენ სიტუაციას გლობალურად პლანეტაზე. ჩვენ როცა ვთქვათ, ჩვეულებრივი დიზელის ძრავზე ვამოძრავებთ მანქანას, ჩვენ მიწიდან ვიღებთ ნავთობს, წვავთ, იქ გამოდის ნახშირჟანგი, რომელიც ემატება ჩვენ ატმოსფეროს. და მერე უკვე იწყება ეს სათფურის ეფექტი, როცა ცხელდება და ეხლა ალბათ, ну, ყველა მიცით, რომ ჩვენი პლანეტა ცხელდება და, ну, ეს იწევს საკმაოდ დიდი ნეგატიურ ეფექტებს. ამიტომ, როცა ჩვენ ვიყენებთ ბიოდიზელს, კი, ბიოდიზელიც როცა იწვება, იგივე ნახშირჟანგი გამოიყოფა, მაგრამ ეს ის ნახშირჟანგია, რომელიც მცენარე მიდივე, ვთქვათ, ამ კანოლამ, უკვე ხაერიდან აიღო და როცა დავწვით ეს ნახშირჟანგი უკვე დავამატეთ. ამიტომ ბალანსი ნახშირჟანგის თვითონ ატმოსფეროში აბსოლუტურად არ იცვლება. ამიტომაც ეს მინიმალური იმპაქტი აქვს, მინიმალური გავლენა აქვს, ვთქვათ, პლანეტის ეკოლოგიაზე. ზოგადად რომ შევხედოთ ბიოდიზელის გამოყენება, ასევე იმითია კაი, რომ ვთქვათ, შევხედოთ აი აქ ტექნოლოგიურ აქ როგორც იყო, როცა ვამზადებთ ბიოდიზელს, გამოგდის ორი ნივთიერება, ერთი არის თვითონ ბიოდიზელი, მეორე არის გლიცერინი, როგორც თქვი, ეს არის საპონე და ფაქტიურად ჩვენ 100% როცა გვაქვს ეს, ვთქვათ, მავნე ნივთიერება, use it cooked oil, ჩვენ მაგას ვამუშავებთ და 100% უტილიზაციას ვაკეთებთ და ვღებულობთ ორი ნორმალურ ნივთიერებას, რომელიც მე გამოვიყენებთ. ერთი საპონია, მეორეა საწვავი, რომელიც ისე 100% ხდება უტილიზაცია. ამის გარდა, ну, ალბათ იცით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი უარყოფითი ფაქტორი საწვავში არის გოგირდის შემცველობა. დღეისთვის, თქვათ, საქართველოში არის სტანდარტი, ევრო 3 სტანდარტი მუშაობს, სადაც შემცველობა არის 50 ppm. ppm არის ეს პროცენტის მეათედი. და აი 50 ppm არის დაშვებული საქართველოში, რომ საწვავში იყოს. ევროპაში უკვე მიღებულია ევრო, არის აი, თქვათ, ჩვენთანაც ქვეყანაში ევრო 5 სტანდარტი, რომელიც არის, სადაც არის უკვე 10 ppm და თქვათ, გასამართსადგურებზე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ დიზელ სტანდარტი და ევრო დიზელი. განსხვავება იმაშია, რომ გოგირდის შემცველობა არის სხვადასხვა. ერთში არის 50, მეორეში არის 10. და ბიოდიზელს, რადგან ეს არ არის მინერალური წარმოშობის, გოგირდი არის 0. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც ძალიან მინიმალური ეფექტი აქვს ჯანმრთელობაზე ბიოდიზელს, ხო? გოგირდი არის, მე როცა ხაერში ხდება და ფილტრებში მე ელექება ჩვენთან, ძალიან იწვევს ფილტრების კიბოს და, ну, ყველა პრობლემებს ფილტრებთან და ასე შემდეგ.
ეს რაც შეეხება ეკოლოგიურ ეფექტებს, ესე ვთქვათ, ბიოდიზელის. ასევე ბიოდიზელი არის ძალიან, ესე ვთქვათ, კარგი მანქანის ძრავისთვის. ეს გამოწვეული იმით, რომ აი როცა ვთქვი, რომ დღე ბოდიში დამავიწყე კიდე მეთქვა, ევროპაში დღეს არის სტანდარტი ევრო 6. ევრო 6 ნიშნავს, რომ თქვენ უნდა აიღოთ ევრო 5 სტანდარტის მინერალური საწვავი და დაუმატოთ ბიოკომპონენტი. დღეისთვის არის სტანდარტი, რომ 5-10%-მდე, 20-30 წლისთვის უნდა იყოს 30% ეს ბიოკომპონენტი დამატებული საწვავში, დიზელში ემატება ეს ბიოდიზელი, ან უკვე ახალი ტექნოლოგია HVO ქვია, ну იგივე ბიოდიზელია, და ბენზინში ემატება ჩვეულებრივი სპირტი, რომელიც აი ვიცი თქვა, რომელსაც ჩვენ სვავთ, ეთანოლი ესე თქვა. და იმის გამო, რომ გოგირდის შემცველობა ძრავაში დიზელში დაიცა, გოგირს ჰქონდა დადებითი ფაქტორი დიზელის ხარისხისთვის, იმიტომ რომ მაგიე ზრდი და ლუბრისიტი, აი უფრო სიბლანტეს ზრდი და საწვავისთვის. ეხლა როცა გოგირდი აღარ არის დიზელში, ის არის ძალიან, ესე ვთქვათ, მშრალი. ამიტომ ვთქვათ, ვინც ისხავს ევრო დიზელს, ყველა მიცის, რომ ვთქვათ, თვეში ერთხელ ცოტა ზეთი დიზელში უნდა ჩაასხას, რომ ძრავი უკეთესად იმუშაოს. და ეს გამოსავალი არის, ზეთი კი არ ჩაასხა, ვთქვათ, დაუმატო ბიოდიზელი. ბიოდიზელი აძლევს სიბლანტეს, თვითონ დიზელს, და ამიტომ ძრავი უკეთესად მუშაობს და უფრო ხანგრძლივად და ბევრად დიდი ეფექტი აქვს, დადებითი ეფექტი აქვს ძრავსაც. ესე იგი, ეკოლოგიაზე გავლენა დადებითია, ძრავზე დადებითია. ეხლა გადავიდეთ ეკონომიკაზე. ესე იგი, ჩვენ როცა ავაშენით ეს ქარხანა გავახორცილეთ, ინვესტიცია დაახლოებით $1,000,000 ოდენობის, ესე იგი, შემოვიდა ინვესტიცია საზღვარგარეთიდან და რაც დადებითი ეფექტი ჰქონდა ჩვენ ქვეყანაზე. დღეისთვის მუშაობს 25 ადამიანი, 25-ზე მეტი მგონი, უკვე ადამიანი კომპანიაში. ადრე მეტი იყო, მაგრამ COVID-მა ცოტა ძნელი დრო გამოიარეთ ამ COVID-ის ლოკდაუნის გამო. ასევე რესტორნები, რომელიც თქვათ ადრე აძლევდნენ ფერმერებს არალეგალურად ამ უკოს, ჩვენ ახლა ლეგალურად ყიდულობთ და ეს ბიზნესი, რომელიც იყო ესე ვთქვათ შავი და არალეგალური, გასუფთავდა ამ ესე ვთქვათ და გახდა სუფთა, იქ უკვე ყველაფერი არის ლეგალური, ვთქვათ გადასახადების თვალსაზრისით ყველაფერი ლამაზად არის და ესე ვთქვათ კეთილსინდისი ბიზნესი იქცევა. ამის გარდა ჩვენ ვიცით, რომ ვთქვათ ჩვენ ქვეყანას აქვს სავაჭრო დეფიციტი საკმაოდ დიდი. და ჩვენ ახლა ყოველ წელს რო ვაწარმოებთ ვთქვათ 500,000 L ბიოდიზელს, ამითი ჩვენ ვანაცვლებთ იმ დიზელს, რომ ადრე შემოდიოდა იმპორტით, ხო? ჩვენთან ქვეყანაში, ну, კი აწარმოებენ ცოტა, ძალიან ცოტა ის ჩვეულებრივი დიზელს, რასაც აწარმოებენ. და ამითი რო ჩვენ უკვე ვთქვათ იგივე 500,000 L, ეს არის დაახლოებით $1,000,000 ღირებულების რაღაც არ შემოდის და აქ წარმოება, ხო? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი, ვთქვათ, ქვეყნის სავაჭრო დეფიციტი სათანადოდ მცირდება, რაც, ну, დადებითად მოქმედებს ეკონომიკას. ეს რაც შეეხება ეკონომიკაზე და რაც ყველაზე ჩვენ თვით რომ მე პირადად ვთვლი რომ მნიშვნელოვანია, ჩვენ შევძელით ეს მავნე ტრადიცია, რაც იყო, რომ ფერმებზე ყიდიდნენ და მე ეს კანცეროგენებით სავსე ხორცი ხდებოდა ჩვენთან უკან მაგიდაზე და მაგას მივირთვებდით და ეს მავნე ტრადიცია ჩვენ მოუშალეთ. მოუშალეთ და ამითი იმედი გვაქვს ცოტათი მაინც ყველა ჩვენი ყოლი მოქალაქე ჩვენი ქვეყნის გახდა ჩამრთელი. Ну, в принципе, ეს იყო რაც მინდოდა მომეყვა თქვენთვის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აუცილებლად ჩვენ გუნდს ბიოდიზელ ჯორჯიასი, რომელიც
აი დაუზარავი მუშაობით 4 წლის განმავლობაში ესე ვთქვა გვარჩენს ესეთი ცუდი სიტუაციიდან ჩვენ ყოველ ჩვენგანს ჩვენ ну აი კოვიდის მდგომარეობაში საკმაოდ გაგვიჭირდა ორი თვე გაჩერებული ვიყავით აბსოლუტურად და ხალხი მუშაობდა ფაქტიურად ხელფასის გარეშე. მა ახლა ჩვენ მივეჩვიეთ უკვე, ვისწავლეთ ახალი პროექტები გავახორციელეთ და ახლა ბიოდიზელი მუშაობს ჩვეულებრივ რეჟიმში და ასე ვაპირებთ განვითარებას. ამიტომ დიდი მადლობა მინდა უთხრა ბიოდიზელის პერსონალს, დიდი მადლობა მინდა უთხრა Education for Freedom, რომელიც ახლა ეს სემინარი ჩაგვატარებინა და მადლობა მინდა გითხრა თქვენს უყოლას, რადგან ესეთ დღეს ცოტა დრო გამოგვიყავით და დაგვითმეთ ამ ლექციისთვის. თუ ვინმე რამე კითხვები აქვს, შემოვნებით გიპასუხებთ. მე მექნება ერთი კითხვა. მაინტერესებს რამდენად მოთხოვნადი არის ბიოდიზელი როგორც საწვავი ბაზარზე? ჩვენ გვაქვს ორი გასამართლებელი, საიდანაც ვყიდით. ზოგადად დიდი მოთხოვნა არ არის. დიდი მოთხოვნა არ არის, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირია, თქვა ევროპაში ეს არის სავალდებულო, რომ ცალკე ბიოდიზელი არ წიყდება. სავალდებულო რომ დიზელში ურევენ. ама радган ჩვენთან აქ არ არის ესეთი სავალდებულო ჩვენ ვყიდით და საკმაოდ ძვირია მაგრამ ვინც თქვა სადა ერთხელ იმის შემდეგ უკვე და ვისაც თქვა არ არის იმაზე რომ თქვა იაფიანი საწვავი ეყიდოს და ძვირიენი აწყობს იმიტომ რომ ხარისხით ბიოდიზელი ბევრად ახემატება ჩვეულებრივ დიზელს და ну იყიდება ჩვენ რასაც ვაწარმოებთ ფაქტიურად ჩვენ ვყიდით ეხლა ეს ზან პატარა რაოდენობა ხო იმიტომ რომ вот საქართველოში ყოველთვიურად შემოდის 30-დან 50000 ტონა დიზელი. ჩვენ კი ვაწარმოებთ, ვთქვათ, 50 ტონას, ხო, მასშტაბი ძალიან მცირეა, ამიტომ ესე ვთქვათ, გაყიდვის პრობლემა არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა. ჩემს დევა ის უბრალოდ აქვს ხარვეზია, როცა მიმდინარეობს ლექცია, ხმა არის მის კარგად, ანუ ეკატერინე ვარ. ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო ლექციისთვის. თუ გაქვთ მეგობრებო კითხვები, შეგიძლიათ თამამად დასვათ. დაგელოდებით კიდევ 1-2 წუთი. თუ არ გვაქვს კითხვები, მაშინ შეგვიძლია დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ამით დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, მართლა ძალიან საინტერესო. თქვენს მადლობა. ლექციისთვის წარმატებებს უსურვებ თქვენს კომპანიას. მართლა გჭირდება ესეთი ეკომეგობრული მეტი და მეტი კომპანია საქართველოში. და მადლობა ბავშვებო მსმენელებო მონაწილეობისთვის. თქვენს გისურვებთ წარმატებას. შეგვიძლია დავამშვიდობოთ ბატონ გიორგის და რა ვიცი, ბედნიერ ვალენტინობის დღეს გისურვებთ. ცხრა საათი. კარგად ჯანდებოდეთ. მადლობა ყველას. ბედნიერი დღე. თქვენც ასევე. კარგად. ნახვა